გამარჯობათ. მე ვარ ნიკა და ეს არის Starcrafter. ახალი პარტნიორი კომპანია Geobuilding, რომელიც ცოტა ჩამოგერმა დიდან ჩვენთვის საჭირო ინსტრუმენტები და ხელსაწყოები და რამს თავარი აქვს თავაზობს მაღალი ხარისხის პროდუქციას სრულ საქართველოს მასშტაბით ეპიზოდების სერვისით. ესე იგი, როგორ შეგვიგდით? რა თქმა უნდა, დღეს გავაკეთებთ კუნაის, კუნაის რომელსაც გავაკეთებთ არანაირ ხელსაწყოს დახმარებით და რა თქმა უნდა, იქნება გათამაშებაც. ანუ ვიტყვი ბარმე რა წესებს, რაც იქნება გათამაშების წესები, ვინც გავაკეთებთ ანალოგიურს, შეეცდებით მაინც რაღაცნაირად მიახლოებულს მაინც გავაკეთებთ. მე გავმოგზავნით ინსტაგრამზე, ჩემ ინსტაგრამზე, ინსტაგრამით თითებული იქნება რა თქმა უნდა დავბლა. ჩემ ინსტაგრამზე გავმოგზავნით ამის ფოტოს, გავმოგზავნით აქედან ავარჩევ ორ საუკეთესო კუნაის, ანუ ვინც ყველაზე კარგად გავაკეთებს და იმათ გავგზავნით. ჩემ გამოგზავნებს. არის, მოდი დავიწყოთ. ესე იგი, პირველი, რა თქმა უნდა, რაც გვჭირდება, ეს არის მასალა, ხო? მასალა რაც გვჭირდება, ეს არის. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ Staples, მე ზოგადად მასალას ვიყენებ აფრიკულ მაკადონს. რაც არის. რავი, მორჩილი, ასე რომ ვთქვათ, ყარი არ წდება მარტივად და ამიტომ ყოველთვის შეკეთებისთვის ვაკეთებ მაკადონის ნაფკონის მასალით. მე რა თქმა უნდა, ამით დღეს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ თვალსაჩინოებისთვის ცოტა დიდი ავიღე და თან უფრო რაღაც სწორელი. აი ესენია რა, ანუ ეს არის გამზადებული თითქმის ზოგი დაასრულებული, ზოგი დაუსრულებელია, საერთოდ მთლიანად დასრულებულია და შეკეთებისთვისა. თანხებია რა. აი, გადავიდეთ ჩვენ. პირველ შეკონდავის თქვი. აი მეორე ეს დაგჭირდება, ეს არის რუსულად თქვენ ნაჟუბკა. აა თუ ეს არ გაქვთ. რა თქმა უნდა, ხერხი, პირველი საუჩილება ხერხი. აა თუ ხერხი ზარში არ გაქვთ, არ მგონია რომ აღარ გქონდეთ ვისაც სულიერ თემატიკების. ანუ ვისაც არ გაქვთ ხერხი, თქმა უნდა შეგიძლიათ მეზობელს მიმართოთ. შემდეგი რა დაგჭირდება, ეს არის საკანცელარიო დანა. საკანცელარიო დანას თუმე ძალიან ბევრი ფუნქცია გქონია. ეს თია თუმე შეგიძლია გამოცვალო თავები, რაც არ ვიცოდი და არასდროს არ მეგონა ეს თუ ეს ანუ შესაძლებელი იყო თავის გამოცვლა შეიძლება. კიდე აქ ქონია დახრილი კუთხეები, რომელთა შეგიძლია მარტივად იმუშაო რამე თუ იმ რაც რაზეც მუშაო. გადაიდეთ არ ვიცოდი თურმე. თურმე აი რა მეოქრო. შეიძლება დაგჭირდება რა თქმა უნდა ატიოკა და შკურკა. ეს კუთხეების საბევრი ისახავდა. ის შეძენა შეგიძლია ნებისმიერ ხელსაწყოს მაღაზიაში 2 ლარის 9.5 მეტრა და რავი, ძალი ხან იყოფაც და შე მაგდენ ცარკინას. ვიდრე ჩვენ არამე რაზე ანუ კუნაი ასლი რაღაც რო დავახატოთ ზე და შეგიძლია დახატოთ ზე შეგიძლია ამოაპრინტეროთ და აკრად გადაიტანოთ კაპიროკეთ გადაიტანოთ და მე მაგალითად იქნებ გამომდინარე რომ ხშირად მიწევს კუნაის გაკეთება, ამიტომ მაქვს ყალიბი ასე ზუსტად ამზადებული, რომელსაც დაადებ შემოხაზოდა ეგ არის რა. ხო, მეტი არაფერი და დაწყოთ. არა. ამჟამად ყალიბი მომზანდა ზურაბაში. გამარჯობა ზურო. მოდის, კალოჩი. ალო. ალოჯა. ასე ვთქვა, რომ ქრაფტერი და დამიჯა. ნო რა. ამბოლეთი გააკეთე რა. ორო ხა. ვიკინგების ჩაკუჭი ამიკეთე რომ ვიკეთე. ო TikTok-ს გამაპიარე რა ნიკუშ რა. ანუ პირველ რიგში დაგჭირდება ჩვენ დამჭერი იდეაში რა გამოიყენებთ ყოველთვის მაგრამ რა თქვა და არ გვაქვს დამჭერი, ან დამჭერი უეჭველი გამოიყენოთ ორი დავიტანჯები. დამჭერ თუ არ გაქვთ გამოიყენეთ ხორცის გასატარებელი მანქანა, ალბათ ყველას გაქვთ სახში. საკები მანქანა გამოგადგებათ დასაჭერად ძალიან კარგად რა. ზამიეც ამ შკურკას აგევე აგვიღე შკურკა და შკურკის დავიწყეთ ამის გადიდებას რა.
აჰა. ესე იგი, როგორც ხედავთ, ჩაობილად გადის თითი და ახლობით ესე ჭეიდ. ესე გრაზდონდე მიყვანთ და მე ხდება უკვე ხელით რა, ხელით ხდება ყველაფერი. დავიდა. მით ამოჭრეთ ამებს და მიყვან რაღაც ფორმამდე. მაგრამ ესეც ხელი რატო ვიღე, რატო ვიტანჯავ თავს ხო არის ხალხ. ამიც ცუდი, იმიტომ რომ იმიც სანტვინს ჩამა და ხო რა, ამიც ცოტა მალე მოვჭრე. Разонде ми уყვენ და ეხა დავიწყებ გაშკურკვას რა. რა რაღაცას დავამსგავს. ის ნახე. შენეგრე ტაპცა შენეგრე ეტოპიაზე შეღება ნანო შავსაღებოს გამოიყენებ ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ არ გაქვს ჩავისაღებავი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ფლომასტერი, შავი ფლომასტერი ან მსგავსი რამეს ბავშვებისთვის განკუთვნილი, ანუ ამას ავიღე გასაშობად, წავალ გაშება და შემდეგ უკვე გადავახოზეთ ძაფს. გაშება და მოვა. ესე იგი, გაშრა ჩვენი კუნაი. რატომ საკმო მძიმეა? საკმო მძიმეა. ანუ მაინც კაი გამოვიდა. და ეხა და არ შეხოს ოფერები. ეს არის ჯოალო, ეს ჩოლებრივი თოკია. ესეც რავის, რაც გეკლება სახში. იმ შეგიძლიათ გააკეთოთ, შეახვიეთ, გაალამაზოთ ტარი. ჯვალო მოხდება. ჯვალოს. თქვენ დაგჭირდება ეს არის წებო, ჩოლებრივი ერთჯერადი წებო, რომელიც მაღაზიაში ნებისმიერ მაღაზიაში იყიდება 30 თეთრი ლირს, თუ რავი 50 თეთრი. აჰა, სხვა ეგარი რა.
საკმაოდ კარგი გამოვიდა. Ну, დიდი ხანია გამიკეთებია და რაღაცნაირად გამისწორდა რა, რომ სხვა სხვანაირადაც გავაკეთე. განსხვავებულ სტილჩანს, რა ვთქვათ. საკმაოდ მძიმეა თან, ანუ ყველაზე ცენტრს ეგარ რომ სქელი გავაკეთე და საკმაოდ მძიმეა. თან აუგი ლამაზი გამოვიდა. Საკმაოდ რავი მოსახერხებელია რაღაცნაირად. Ანუ ყველა თავი საერთოდ რომ ალბათ ყველაფერი რაც მქონდა რაზე გამოიყენა ყველაფერი გაქვთ ალბათ თქვენს სახლში ყველაზე მთავარი ეგ არის და მიხარია რომ შენ ანუ ძალიან გამიხარდება თუ გააკეთებს და გამომიზამთ ინსტაგრამზე ჩემს ინსტაგრამის ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება და გამომიზამთ რა თქმა უნდა და ესე იგი კიდე გამომეორებ ანუ ვინც გააკეთებს ამ მოგიურს ანუ შეძენა მაინც შეიძლება არ შეღებოს ან რაღაცა ანუ მიახლოებულს თუ გააკეთებთ ანუ მოგეცემათ ესეთი კუნაი. ანუ ვარჩევთ ერთს, იგულა მეთქვა. და ხო, ესეც არა ურს. ეს არის ჩემი დამზადებული, უფრო დახვეწილი რა თქმა უნდა, დიზაინითაც დახვეწილია, ყველაფერი. რა ვნახეთ. სად ეს და ეს და სად ეს. ხო? ესაც ხომ ჩემი გაკეთებული, ამასაც ყველაზე კარგად რომელსაც შეიძლება გაკეთებული, ამას გადავცემ და შე მეორე გამარჯვებული იქნება. დღესაც გავაკეთე, ის გადაიცემა. ეს საკმაოდ კარგი ეს რო ვიცოდეთ, რომ ძიმე გამოვიდა და რავი რა, მართლა გაიო. ხო, სამგონი მოვჩით, ყველაფერი ნათქვამია, გაკეთებულია, სიმღერა ნაუღერია და გავიშალეთ რა. კარგად.